სისხლის მსმელი რომან გოსირის ულვაშის დროით ზუსტად 10:15 წუთია. თქვენ უყურებთ ბოგმანიუსის სპეციალურ გამოშვებას და მე მისი უცვლელი წამყვანი ბოგმით ავსილი ვასილი ვარ. აი აი აი. ეხლა კი პირის აპარატს გავახურებ. ნაციონალი, ნაციონალმა, ნაციონალს, ნაციონალის, ნაციონალად ღმერთმა დავიფაროს. გუშინ ღამით ნაციონალების აქტივისტმა ქუჩაში ადამიანს სისხლის გამოწოვის მიზნით უკბინა. თუმცა პირში დაგუბებული სისხლი მაშინვე უკან გადმოღვარა, რადგან მოქალაქეს დაბალი ჰემოგლობინი დაუწუნა. თუ შე სისხლის მსმელო შენა! სეტყვის გასაფანტად ბოგმისგან გაბერილი ნაციონალი ღრუბელს ესროლეს. ნაციონალი არ გასკვდა და ეხლა სეტყვის საშიშროებას დაკარგული ნაციონალი დაემატა, რომელიც არავინ არ იცის სად ჩამოვარდება და რას გააფუჭებს ეგ გაქცვებული ნაციონალი. გიორგი გახარია მიშასთან ერთად სასტუმროში გამოიჭირეს. ის მაშინ დააფიქსირეს, როცა მიშა გახარიას თავის სისხლს უსხავდა ვენაში. ახლა კი გახარიას ავტომატურად ქვედა ტუჩი გამოებურცა და ცხვირზე თით სისოზე. ორი მიშა გაგვაკლდა. ბატონი ბიძინა ივანიშვილი 2021 წელს გინესის რეკორდების წიგნში მოხვდა. როგორც პლანეტაზე ყველაზე დიდი უბის მქონე ადამიანი. იქეთ კვირიკაშვილი, აქეთ გახარია. რამხელა უბე უნდა ჰქონდეს ადამიანს, რომ ამდენი გველი გამოსარდო უბეში? მართლა ყოჩახ, ყოჩახ. ბატონო ბიძინა. სენსაციური ინფორმაცია. არქეოლოგებმა ეგვიპტეში ნაციონალი მუმია ორ გვამთან ერთად აღმოაჩინეს. ოხ, როგორ ვერ გიტანთ სისხლის მსმელებო. ტელეფონზე ვერ ვრეკავ, ტელეფონზე, რადგან ყველა ინდექსი ხუთიანით იწყება. აი მე, არ მინდა ეს ტელეფონი, არ მინდა. სისხლის მსმელი ნიკა მელია ამერიკაში მასონებს შეხვდა და იმდენი სისხლი დაალევინეს ვაჟბატონს, რომ მაისური და შორტიც კი გაუწითლდა. უხ, შე უგემოვნო ნაციონალო, შე უგემოვნო თავტვლიპინა შენ! მეცნიერებმა უკვე მეორედ დაადგინეს, რომ ქაცები წყალს რომ სვამენ, ზემოთ იხედებიან. იცით რატომ? აინტერესებთ მიშა ხო არ მაფრინავსო? კულტურა! დაიწყო ქართული მხატვრული ფილმის ცისფერი მთების ახალი ვერსიის წითელი მთების გადაღება, სადაც ფილმის პირველი ვერსიიდან განსხვავებით ბიაზის მაგივრად სისხლიანი ნაციონალი გასკდება და გაზრახდება ყველაფერი. აუ, როგორ ვერ გიტანთ თქვენ ნაციონალო ნაწირლებო. ამ ნიუსების მოსმენის შემდეგ რომან გოცირიძის ულვაშები ყალყზე დაუდგა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბოგმანიუსის დროით ზუსტად 11 საათია. ამით მე გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. всё, გადაღებულია. ჭამე.